Business Couriers პირდაპირ ჩართვით განვაგრძოთ მომხმარებელთა აქციიდან, რომელთაც მართალია სხვებზე მეტად გაუმართლად და ნაყიდი ბინები კომპანია არსისგან მიიღეს, თუმცა სრულად სარგებლობას ვერ ახერხებენ. მეგი კავთუაშვილი იმყოფება იქ და დეტალებსაც ის გეტყვის. საგაკმეა რომ დავამატებ, რომ აქციის ერთ-ერთი მონაწილე მიშა ანდღულაძეც არის, კომედი შოუს მსახიობი, რომელიც დღეს როგორც ჩანს ხუმრობის ხასიათზე არის. მეგი რატომ? რატომ და გეტყვით, ჩვენ ვართ ახლა კომპანია არსის ობიექტზე, ორთაჭალის ტურფას მაცხოვრებლები არიან აქ შეკრებილები. ისინი ამბობენ, რომ სრულყოფილად ვერ სარგებლობენ კუთვნილი ბინებით და არ აქვთ რეგისტრაციაში აქვთ გატარებული ბინები, თუმცა მიწა, რომელზეც ჩვენ ახლა ვდგავართ, არის საქართველოს ბანკის იპოთეკით დატვირთული, ამიტომ მათ ასე ვთქვათ, უჭირთ ბინის რეალიზაცია ერთი, ამ ბინის საბაზრო ღირებულება არის უფრო გაცილებით დაბალი, ვიდრე მისი იქნებოდა ამ იპოთეკის გარეშე და რაც ყველაზე მთავარია, ისინი შიშობენ, რომ შესაძლოა თუკი დროულად არ მოეხსნა მიწას იპოთეკა, შესაძლოა საქართველოს ბანკმა მათი ბინების რეალიზაცია მოახდინოს. მიშა, მოკლედ რომ გითხრათ, რა პრობლემაა და როდის შეიძლება რომ დასრულდეს მოგვარების საბოლოო ვადა როგორი? რეალურად არის პრობლემა ჩვენს ბინებზე, რომელსაც იპოთეკა ადევს და ჩვენ ყველა ეს ადამიანი რეალურად მაცხოვრებლები ვართ, უმეტესობა დაფარულია ყველანაირი ვალდებულება კომპანია არსთან. მაგრამ დღეს საშიშროება იმისა, რომ ჩვენ ცოტახანში მოვიდეს ბანკი ჩვენთან და გითხრას, რომ რა არის დავალიანება, რომელიც არს ქონდა ჩვენთან, ვერ გავგისტუმრა და გადაგვიხადეთ ჩვენ. ან გაგიყიდით ბინას, ან ამის შესრულება საშიშროება უკვე დგას, იმიტომ რომ კომპანიას აქვს ვადა ხო, რომ ეს დაგიდოთ კონტრაქტები. როდემდე გრძელდება ეს ვადა? ეს ვადა გრძელდება 2013 წლის ოქტომბრის ჩათვლით. და უბრალოდ საშიშროება არის იმისა, რომ საქმე უკვე ისე გამოს, რომ უკან მიდის, იმიტომ რომ ჩვენ რეალურად ვერაფერს ვერ მივახსენებთ, არანაირი წინსვლა, არც ინფორმაცია არ გვაქვს იმისა, თუ რა ხდება რეალურად, იმიტომ რომ სასამართლო პროცესი დაწყებულია ბანკსა და კომპანიას შორის და ჩვენ ანუ არავართ ინფორმირებული ბოლომდე, არც ჩართულები ბოლომდე და შესაბამისად ანუ დიდი საშიშროება იმისა, რომ ჩვენ მოგთხოვონ დამატებით თანხის გადახდა კიდე. გასაგებია, როგორც ჩანს კომპანია მოსახლეობა ითხოვს კომპანიისგან უფრო მეტ გამჭვირვალობას. მე კიდევ ერთ ორგანიზატორთან გადავალ შეკითხვის, ბატონო დათო, ერთი შეხედვით, ყველაფერი კარგად არის, შენობა დგას, ხალხი ცხოვრობს, რატომ შეიქმნა ეს პრობლემა? კიდევ ერთხელ რომ დაგვიზუსტოთ. მე დავამატებ მიშას ნათქვამს, ანუ ჩვენ ყოველას გვესმის აბსოლუტურად, რომ საქართველოს ბანკი არ არის საქველმოქმედო ორგანიზაცია, მას თავის ინტერესები აქვს, მაგრამ იმის გამო რომ კომპანია არსმა არ დაუბრუნა ვალდებულება საქართველოს ბანკს, დღეს არსებობს ინფორმაცია და ეჭვი, უბრალოდ ინფორმაცია, რომ საქართველოს ბანკი ამ თანხას და ვალდებულებას მოგთხოვს ჩვენ, ასე ვთქვათ, მოსახლეობას, რაც არის აბსოლუტურად მიუღებელი და გეტყვით აქვე, რომ ჩვენ ვაპირებთ პროკურატურის სახელზე წერილის გაგზავნას ნიფტკიცებებით, რომ გამოიძიონ ეს საქმე, საწავი და საქართველოს ბანკის მიერ გამოყოფილი თანხები არსის მიმართებაში, როგორ დაიხარჯა ის და რა გზებით და რატო არ დასრულდა ბოლომდე ჩვენი корпуси рату არ დასულა საერთოდ კომპლექსი, იმიტომ რომ ეს კომპლექსი იყო უზარმაზარი და ძალიან კარგი. კეთილი, ამ კითხვას ჩვენ დაუსვათ მეგი არსის ხელმძღვანელს, რომელიც დღეს იქნება ჩვენი სტუმარი, მაგრამ მინდა ბოლოს ვკითხო, რომ ანუ ანეკდოტი არ გვექნება დღეს. ანეკდოტის ხასიათზე არ მგონია რომ იყვნენ დღეს ჩემს ირგვლივ შეკრებილი ადამიანები. მე კიდევ ერთ ადამიანს გადავცემ სიტყვას, ეს არის ადვოკატი, რომელიც აიყვანეს ორთაჭალის ტურფის მოსახლეობამ. ქალბატონმა ვერ შეიტანეთ სარჩელი იმის გამო, რომ 66000 სჭირდებოდა სასამართლოს, რომ განეხილა ეს სარჩელი. თქვენი მოვალეობა უფრო სწორად რომ განმარტო, ანუ სარჩელი დააყენა 22-მა მესაკუთრემ და სასამართლო მოგთხოვა გადავიხადეთ მაქსიმალური ბაჟი 3000 ლარი, თუმცა სასამართლომ მოგთხოვა, რომ ვინაიდან თითეული ითხოვდა თავისი ბინის იპოთეკით გამოთავისუფლებას, თითოეულ მათგანს უნდა გადაეხა და თავისი ბინის საბაზრო ღირებულების 3%, რაც ყოველ შემთხვევაში ბაჟის მაქსიმალურ ზღვას აღწევს 3000 ლარს და საბოლოო ჯამში გამოდის, რომ 22 ადამიანს 66000 უნდა შეეგროვებინათ, რომ სასამართლოში სარჩელი განეხილა. მოთხოვნა იყო სწორედ ის, რომ საქართველოს ბანკს გამოინთავისუფლებინა იპოთეკით დატვირთული ბინები და
ახლო არსის კომპანიას ან იგივე შეპეს ორთაჭალის ტურფას შესრულებინა ამ მესაკუთრეების წინაშე აღებული ვალდებულება რომ ის ერთი რამე უნდა ჩაგეკითხოთ რამდენად საფუძვლიანი არის ამ მოსახლეობის ეჭვი რომ შესაძლოა ბანკმა მოახდინოს მათი ბინების რეალიზაცია საფუძვლიანი არის იქიდან გამომდინარე რომ ოდესაც სესხის ამღები არ ფარავს სესხს და ამ სესხის უზრუნველსაყოფად არის სხვა პირის ქონება იპოთეკით დატვირთული შესაბამისად გამსესხებელი რა თქმა უნდა მიმართავს სასამართლოს და ითხოვს უკვე ამ სესხის დაფარვას მიძულებითი რეალიზაციის გზით და კონკრეტულად მე შემეძლია გითხრათ რომ ასეთი პრეცედენტები არსებობს კონკრეტულ მაგალითზე შემეძლია გითხრათ ეს არის ჭავჭავაძის 49 ნომერში მდებარე საცხოვრებელ კორპუსში მოხდა ზუსტად ანალოგიური იქაც სამშენებლო კომპანიას ქონდა სესხი აღებული დატვირთული იყო ეს საცხოვრებელი კორპუსის ბინები იპოთეკით სამშენებლო კომპანიამ არ გადაიხადა სესხი და საქართველოს კეთილი მეგი გასაგებია პრობლემის არსი დიდი მადლობა პრინციპში ერთი მომენტი რის გამოც აი ახსენე ადვოკატმა რომ სასამართლოში ვერ მიდიან ეს არის გადასახადი და ეს ხსნის რატომაც ხშირ შემთხვევაში აი მოდავეები რომლებიც ბინავს ვერ იღებენ მომხარებელი მიდიან პროკურატურაში როგორც მაგალითად სენტ პოინტის შემთხვევაში 3000-მდე უბინაო მომხარებელი პრემიერთან შეხვედრას ითხოვს გუშინ მორიგი აქციამაც სახელმწიფო კანცელარიასთან გამართეს განცხადებით რომ პროკურატურა სათანადო ნაბიჯებს არ დგამს და საქმეში აუცილებლად ივანიშვილი უნდა ჩაერიოს რასაც გუშინ მათ დაპირდნენ თანხა მთლიანად დაფარული გვაქვს რაც ხელშეკრულებით იყო გათვალისწინებული ყველა პუნქტი ჩვენი მხრიდან შესრულებულია ეს დაარღვია დექსუსმა და იგივე საგზელებს ახლა ცენტრპოინტი ახლა გვინდა ივანიშვილს მივაწვინოთ ჩვენი ხმა რომ იქნება სიმართლე რაღაცნაირად ჩვენ გავიმარჯოთ რა იმეს მივახციოთ ჩვენ მივმართეთ ჩვენი გულწრფელი და პრობლემებით პროკურატურასაც სასამართლოსაც ცენტრპოინტსაც მაგრამ არანაირი შედეგი ამან არ გამოიწვია და ამან გამოიწვია ჩვენი აქ დღეს მოსვლა მოთხოვნით და წერილით ბადო ბიძინა ივანიშვილის მიმართ რომ დაგვეხმაროს და გაგვარკვიოს ერთი რა შედეგი მოყვება აი ამ უსამართლობას და ამ პრობლემებს ამ ფონზე ცენტრპოინტის დამფუძნებელი მაია რჩეულიშვილი აცხადებს რომ პრობლემის გასაღები ხელ თავს უბრალოდ მეტი დრო ჭირდება რასაც მომხმარებელი მას არ აძლევს შეგახსენებთ რომ ამ ცოტა ხნის წინ ცენტრპოინტი მან მართველ კომპანია დექსუს უკან დააბრუნებინა და ისევ თავად ჩაუდგა სათავეში უკვე დაწყებულია პროცესი უკვე მოლაპარაკებულები ვართ მშენებელთან დეტალური სმეტები შედგენილია და ყველა პროექტს აქვს თავისი ტოპ მენეჯერი და საქმე არის დაძრული აქედან გამომდინარე, ამიტომ ვერ ვიგებ ეს მიტინგები, კანცელარია რაშუაში, აი თქვა კანცელარია. რა უნდა როგორ უნდა დააკმაყოფილოს ხალხი? ყველა ადამიანმა, ვინც ჩემთან დადის, ეს იცის. და ამიტომ ვეღარ აი არ მესმის მიტინგის შინაარსი. ახალ ვიცახი რომ დამაცადონ. ეხლა უთო თვითონ უნდა ისეთები გახდნენ რა, შევიდნენ ჩემ მდგომარეობაში და ალბათ დაინახავენ თვითონ როგორ წავა ეს მუშა პროცესი. როდიდან უნდა ელოდოს მომხმარებელი პირველ შედეგებს? აი, დაიწყო უკვე, ყველგან მიდის მშენებლობა, აბსოლუტურად ყველა ობიექტზე. ზოგან მიდის მიწისაზომვითი სამუშაოები, უკვე შეგვაქვს ტექნიკა, აი ამ პროცესში ვარ. მე დებიტორული სია ამოვიღე დღეს კწანისის მოსახლეობასთან მქონდა თათბირი და გადავეცი იმათი სახელებიც იციან, გვარებიც იციან და იციან რომ მაიში და აპრილში უნდა შემოსულიყო $179,000 თანხა. კწანისის მოსა ეს იურიდიულად ხო ვაერთიანებ ახლა ამ პროექტებს. თვითონ კწანისის მოსახლეს აღსრულებას გავაკეთებინებ ამ თანხებზე. ანუ ეს იციან რომ ინსტიტუციურად, ფინანსურად ეს ლაგდება. ამიტომ რასაკვირველია, აი ეს ნებები უნდა დაიოკონ. ჩემი გაჩერება გამოიწვია 40 მილიონმა რომელიც არ შემომიტანეს და ამიტომ გავჩერდი. აი ეხა ვცდილობ რომ აი ეს თემა და მე არაფერზე არაფერს თქმე. იცით რა, დანარჩენი ვთვლი რომ რაც იყო, უამრავი რაღაცა იყო შეცდომები დაშვებული როგორც ჩემგან, ასევე ხალხისგან. მე ვერაფრით ვერ ვიტყობთ ხელისუფლებისგანაც, რომელმაც ბოლომდე ვერ მიხედა სამშენებლო ბიზნესს.
რა შეიძლება და უნდა გაკეთდეს პრობლემის მოსაგვარებლად, როგორ ესახებათ ეს კომპანიებს და რას ითხოვენ მთავრობისგან? ამ თემაზე ახლა თორნიკე აბულაძე, დამფუძნებელი ისაუბრებს. მოგესალმებით ბატონო თორნიკე და სანამ პრობლემას მთლიანობაში გადავწყვეტით, მე აი ვთქვათ თქვენი მოხმარებლის აქციაც ვიხილეთ, რაც შეეხება მათ შიშებს, რომ შეიძლება ბანკი მიადგეთ და მათ მოსთხოვონ კრედიტი და გაუყიდოს ბინები, როგორია ამისი პერსპექტივა, შანსი და რას ეტყვით თქვენ მათ? კარგო, მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენ სპენელს. და რაც შეეხება ზოგადად იმ პრობლემას, ახლა მე არ შემიძლია რომ გლობალურად ვისაუბროთ, დღეს უნდა გავცე პასუხი იმ. ხო, ცხადია, თავიდან ნახეთ, ამით დავიწყოთ. მოდით წავიდეთ დეტალურად. პირველი არის ის, რომ ეს მოსახლეობა არის აბსოლუტურად მართალი, მათ გადახდილია თავისი თანხა სრულად, მათ თავისი ვალდებულება აქვთ შესრულებული, ეს ერთი. მეორე, რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ბანკს იპოთეკა ცალსახად და მოეხსნა. და მიხოდი იმისა, რომ ჩვენ თვითონ ამოსახლეობასთან უნდა მოეხსნა, ბანკს იპოთეკა უნდა მოეხსნა ცალსახად. და მას მიღებული აქვს ის თქვათ ის სასესხო თანხა. ძალიან მარტივად შეხედეთ, იმასთან, ანუ მოი ფაქტები თქვი თუ შეიძლება, ხო? ხო, რა თქმა უნდა. ჩვენ მოსახლეობასთან გვაქვს ვადა ჯერ კიდე, ანუ ხელშეკრულებით გვაქვს დაჩენილი ვადა, ეს არის თუ ასწრები სექტემბრის ბოლომდე, როდესაც ჩვენ ამ უზმოეყოთ ბანკისგან, ესე ვთქვათ რა, იპოთეკის მოხსნა, ეს ერთი. მეორე, ეს არის ის, რომ ბანკს აქამდეც უნდა მოეხსნა იპოთეკა და ძალიან მარტივად ჩვენც დავინახეთ, რომ ამის საშიშროა. თუ თუკი თანხა არ მიუღია, თქვათ აი რა როგორ მოხსნა. დავამთავრებინა დაკოტუშება და იყო ზუსტად მაგიმას, ხო? იმასთან დაკავშირებით, რომ ანუ თანხა ბანკმა მიიღო, ეს ერთი. ეს არის სარჩელი, რომელიც ჩვენ შევიტანეთ დაახლოებით სექტემბერში და საუბარი არის იმაზე, ეს არის სარჩელი, ოღონდ აი გაიჟღერა რომ არსებობს სასამართლო დავა, მაგრამ სასამართლო დავა არის უჩვეულო და ამ შემთხვევაში ეს არის ის შემთხვევა, არა როცა ბანკი უჩივის, ასე ვთქვათ, კრედიტოს, არამედ ჩვენ უჩივლეთ ბანკს, იმიტომ რომ მას ევალებოდა, ანუ მას უნდა მოეხსნა ეს იპოთეკა და ბანკი დღეს აღწევს იპოთეკას. ბატონო, თქვენი აზრით რა ხდება ამ თქვენი იპოთეკაზე? ეს რა არის საქმე ახლა? მოდით, მე მგონია, რომ ალბათ ეს კითხვა ზოგადად ბანკსაც უნდა დაუსვათ, მაგრამ ძალიან მარტივია, შეხედეთ, ბანკს დღეს უნდა რომ მოსახლეობას დამატებით დაადებინოს თანხა, ანუ ისაც ბატონმა მიშა მახსენა, ასე ვთქვათ, ის სრულად მათალი ამაში, ანუ ზოგადად, მოდით ვთქვათ, საშიშრება რას ნიშნავს? საშიშრება ნიშნავს იმას, რომ ანუ ბანკს ეს სურვილი აქვს, ანუ ეს არ ნიშნავს იმას, რომ საშიშრება არსებობს, ეს არის ანუ მათი სურვილი და მათ, რა თქმა უნდა, სამწუხაროდ ანუ ბანკისგან ასეთი ეს მაშინ საფუძველი რა უნდა იყოს, თუკი ის თანხა მიღებული აქვს? საფუძველი არის, შეხედეთ, აი ძალიან მარტივად ამას გეტყვით, ეს არის გადახდის ქვითარი 13 მაისს, დაახლოებით 5 დღის წინ სრულად დავფარეთ, ანუ შევიტანეთ ჩვენ ანუ მთლიანი თანხა, ანუ ის თანხა, რომელიც არის საუბარი, ანუ დაახლოებით 557 000 დოლარზეა საუბარი და 200 ოჯახზე, მაგრამ მიუხედავად ამისა ბანკმა აიღო და ჩამოჭრა ეს აბსოლუტურად სხვა სექსე, რომელიც არ იყო ორთაჯარის ტურფის. შესაბამისად, პიტაპი გეტყვით, ხა ჩემი პოზიცია არის შემდეგი, რომ ჩვენ ამაზე არაერთხელ გავკეთებია განცხადება, რომ არ შეიძლება, რომ ბანკებს ქონდეთ არაპროფილური ბიზნესი, არ შეიძლება, რომ ბანკი იყოს ჩვენი კონკურენტი, არ შეიძლება, რომ ბანკი იყოს დაინტერესებული, რომ აი ასეთი აქციები იმართებოდეს. შეიძლება ეს იყოს მიზანმიმართულად გაკეთებული. მე დაწნებული ვარ ამაში და კიდევ ერთ რამეს ვიტყვი, რომ თქვენ ახლა კარგად აჩანდა კადრებში, იქ იყო ალბათ დაახლოებით 20-25 მოსახლე. პრობლემა ბევრად უფრო დიდია. პრობლემა არის მარტო ჩვენ კომპანიაში, აი ეს პრობლემა აქვს 314 ოჯახს და ეს ესე ვთქვათ, აი ანუ დასაწყისი მე მგონია, იმიტომ რომ ძალიან ცოტა ხალხი ჩანდა იქ და მე მგონი ძალიან სამართლიანია მოსახლეობის მოთხოვნაც, იმიტომ რომ როგორი რაღაცა ერთი თორსა ჩვენ ფარავთ და იმას ახს იპოთეკას ახსნიან, ცხადია რომ ეს გაგზინებს. ეს არის თქვენი მხოლოდ ერთი კომპანია და ჩვენ თუ საუბრობთ თლიანად ბაზარზე, ეს არის 15-დან 20000 ოჯახამდე, რომელთაც სხვადასხვა სახის პრობლემა აქვს და უკავშირდება. აკო, თუ შეიძლება ეგეც გავყოთ, იმიტომ რომ ეგ არის სხვადასხვა სახის პრობლემა და მოდით აი მე შემიძლია თქვა, რომ ყველა ანუ ყველა იმ კლიენტს, ვისაც ნაყიდი აქვს ბინა დეველოპერთან და აქვს იპოთეკა, ანუ ჯერ კიდევ ატევს იპოთეკა, შეიძლება მათ ის არიციან, მაგრამ მათ აქვთ პრობლემა, იმიტომ რომ რეალურად დღეს ანუ ზოგიერთი ბანკი დაინტერესებული არის ცალსახად იმაში, რომ დეველოპერებს ანუ თავის კონკურენტის პრობლემა შეუქმნათ. ანუ მე შემიძლია რომ აი ძინა ხელისუფლების პიპის შემთხვევაში თქვათ გაგება იმისა, რომ ეს არ არის მხოლოდ მონხარებლისა და არსის მონხარებლისა და ცენტპოინტის პრობლემა, იყო და იყო უკვე 3 წელიწადი, ბოლო წელიწადი, სხვადასხვა პროგრამები, რომელიც ეხმარებოდა ამ პრობლემის გადაჭრას. დღეს თუ არის რაიმე მოლაპარაკება მთავრობასთან, რაიმე სახის სქემაზე და თუ არის აი ეს გაგება იმისა, რომ ეს
მათი პრობლემაც შეიძლება გახდეს ძალიან მალე. 15000 ოჯახია დაახლოებით, ვისაც დღეს აქვს პრობლემა. 15000 ოჯახი, წარმოიდგინეთ, ეს არის დაახლოებით 45-50000 ადამიანი. ეს არის ძალიან მწვავე პრობლემა სამწუხაროდ. მე ვერ გეტყვით, რომ დღეს ამაზე ძალიან დიდი ინტერესი სხვა წამოსული. მიუხედავად იმისა, რომ შეიქმნა პარლამენტში კომისია, ანუ შეიქმნა თხოვები 2-3 თვის წინ და იმის შემდეგ ესე ვთქვათ, ანუ ის, ანუ იმისი მუშაობა ჩვენამდე ესე ვთქვათ არ მოსულა და კოლი განცხადებებიც კი გაკეთდა, ანუ ეს იყო რამოდენიმე ხნის წინ, შესაძლოა ეს ბანკების არაპროფიტულ ბიზნესთან დაკავშირებით და ანუ იქ თქვა რომ ანუ ეს რა თქმა უნდა ანუ ეს ბანკებს უნდა ქონდეთ არაპროფიტული ბიზნესები. მაშინ როცა ანუ მანამდე ანუ მოსამზადებულ შეხვედრები რაც ქონდა, ანუ სულ სხვა პოზიციები იყო დაფიქსირებული, რამაც მე გამაკვირდა. თქვენ რაში ხედავთ გამოსავალს, რომ გამოსავალი თავრობამ რაღაცა სუბსიდირება განახორციელა? არა. მოდის გქოთ რა, მხოლოდ ყურადღება. ანუ ამ შემთხვევაში ისევ ამ ფენ ხავ ყოფ ეხლა რაც ჩვენ ნახეთ ეს უკეთეს აქცია ჩვენ კლიენტებთან კავშირებით, ეს არის სულ სხვა პრობლემა, რომელიც არის ჩვენს ბანკიორის და სასამართლო არეგულირებს ამას. ხოლო რაც შეეხება ზოგადად 15000 ოჯახს, რომელიც დღეს გარეთ არის და ელოდება, ეს უბრალოდ სახელმწიფო უნდა გაიოს არის პრობლემა და უნდა გამოხატოს ნება, რომ ეს მოაგვაროს. ეხლა რა ხდება? ჩვენ რეცეპტი გვაქვს და არ ვთხოვთ ფულს. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. არც ერთ კაპიკს ჩვენ არ ვითხოვთ სახელმწიფოსგან, უბრალოდ ვითხოვთ, რომ რამოდენიმე რეგულირები, რამოდენიმე ასე ვთქვათ, სტიმულირების ინსტრუმენტი უნდა შექმნას და აქეთ პირიქით ძალიან დიდი გადასახადები შემოვა, საკმაოდ დიდი ინვესტიციები შემოვა ქვეყანაში და ასევე ძალიან გაიზრდება დასახლება, იცით, რომ ეს დარგი ასე ვთქვათ ერთ-ერთი ფულზე დასახლება. იმის გამო, რომ ჩვენი დრო იწურება, ძალიან საინტერესოა და მე თქვენ თანხმობა იმედია მექნება რომ ჩაურმავდეთ ამ საკითხს და ეს თქვენი რეცეპტურა გავიაროთ. მაჩვენებს რა პროგრამა სიამონებით ამას წარმოგიდგენთ. მაჩვენებს მთავრობის პასუხს ჩვენ შევესწრებით რომ მოვიპოვოთ ამ შეთავაზებაზე და ბანკების პოზიცია ძალიან მნიშვნელოვანი იქნება. ასე რომ ჩვენ ისევ შევხვდებით იმედია.